გამარჯობათ. დღეს გასწავლით როგორ მოამზადოთ ლავა კეიქი. ამისათვის პირველ რიგში ვკეხავთ 5 საკვერცხს, მომატებთ 100 გრამ ქვილს და 200 გრამ შაქარს. ამ ყველაფერს ერთმანეთში კარგად ურევთ და ვამატებთ 200 გრამ ოთახის ტემპერატურაზე გამყოლ კარგს. შემდეგ ცალკე ორთქზე ვაადნოთ შოკოლადს, 200 გრამ შოკოლადს და ამ მოცემულ შოკოლადს ვამატებთ უკვე მასას. ამ ყველაფერს ვამატებთ ცოტა ვანილს და კარგად ურევთ ერთმანეთში. გალა გოქს ფორმებში ვამატებთ შოკოლადს და ვაცხობთ 200 გრადუსზე 7 წუთი. გემრიელად მიიწვით.